დღეს არის 2 აპრილი, ეს არის აუტიზმის საერთაშორისო დღე და შევკრიბეთ იმ საათში იმისთვის, რომ ვისაუბროთ იმ პრობლემების შესახებ, რომელიც ამ დაავადების შემდეგ ხდება ხოლმე. ეს არის ნეიროლოგიური ნეიროქირურგიული დარღვევა, რომელიც აფერხებს ბავშვის განვითარებას, ანუ მისი განვითარება ბევრად ჩამორჩება თავის ასაკს. და საჭიროა ამ პრობლემის ადრეულ ასაკში პრევენცია, მისი მართვა, ასევე ინფორმირება როგორც მშობლების, ასევე საზოგადოების იმისთვის, რომ გაადვილდეს მშობლებისთვის, სპეციალისტებისთვის ვებრძოლოთ ამ პრობლემას. ისინი საზოგადოების ჩვეულებრივი რიგითი წევრები არიან. მათაც ისევე სითბო და ყურადღება, მიმღებლობა ჭირდება საზოგადოებისაგან, როგორც სხვა ბავშვებს. ამიტომ ჩვენი დამოკიდებულება მათ მიმართ უნდა იყოს გონივრულად, სიყვარულით გამსჭვალული და უნდა ვეცადოთ მათ შეუქმნათ ის პირობები, რომ სხვებისთვისაც იყვნენ მისაღები და სხვებმაც ისინი მიიღონ დიდი სიყვარული და პატივისცემით. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საზოგადოებას ასეთ ბავშვებთან, როგორ მოიქცევა. ხა პატარა ბავშვს ვერ ეტყვით, ხა ჩვენ აქ აღნიშნული ქონდა, რომ იმან არ იცის ასეთი ბავშვი ვინ არის, რა არის, როგორ უნდა მოიქცეს, მაგრამ ინფორმირებული რო იქნება ის მშობელი, ის ნათესავი, ის მასწავლებელი, ჩით რა ეს ბავშვი ასეთია და ასე მოიქეცით, ასე ის იმ ბავშვს თავისებურად კარი გაიხსნება და ურთიერთკომუნიკაცია მოხდება. და მე მგონებს ის ბავშვს ასეთი კატეგორიის ბავშვები ჩვეულებრივ საზოგადოებაშიც იცხოვრებენ ნორმალურად და რავითარ დაჩაგვრას არ იგრძნობენ, ანუ გამოინახება საერთო ენა, კომუნიკაცია.